მივაგებთ 2008 წლის ომში დაღუპულთა ხსოვნას. 400-ზე მეტი ადამიანი დაიღუპა აგვისტოს ომში. მათ შორის ჩვენი გმირი სამხედროები, ჩვენი გმირი ჯარისკაცები, რომლებმაც დაიცვეს ჩვენი სახელმწიფოს ღირსება, ჩვენი სამშობლოს ღირსება და ბუნებრივია ჩვენი ვალია ყოველ წელს და მუდმივად პატივი მივაგოთ თითოეული მათგანის, თითოეული ჩვენი გმირის ხსოვნას. რაც შეეხება ზოგადად აგვისტოს ომს, 8 აგვისტო არის ტრაგიკული თარიღი. ეს იყო უმძიმესი ავანტიურა, ღალატი, რომელიც ჩაიდინა მაშინდელმა ხელისუფლებამ. და ეს დღე შეგვახსენებს ჩვენ იმას, რომ აუცილებელია ქვეყანას მართავდეს სუვერენული ხელისუფლება. ისეთი ხელისუფლება, რომელიც მოქმედებს საკუთარი ეროვნული ინტერესების კარნახით და არა გარეძალების კარნახით. ჩვენ ბოლომდე დავიცავთ ჩვენი ქვეყნის დამოუკიდებლობას იმისათვის, რომ არ გამეორდეს ასეთი დანაშაულები და იმისათვის, რომ ჩვენს ქვეყანაში დაცული იყოს მშვიდობა, იმისათვის, რომ დაცული იყოს ჩვენი ქვეყნის, ჩვენი სამშობლოს ეროვნული ინტერესები. ჩვენ გვახსოვს ნაციონალური მოძრაობის მოქმედებები ამ ომის შემდეგ ტალიანის დასკვნა, ევროსაბჭოს რეზოლუცია, რუსეთის მხარდაჭერა, მსოფლიო საავადმყოფო ეს არის საქართველოს ეროვნული ინტერესი. კი, დღეს ჩვენ კიდევ ერთხელ უნდა გავიხსენოთ ყველა ის დოკუმენტი, რომელსაც ხელი მოაწერა მაშინდელმა რეჟიმმა. მათ შორის ეს არის ტალიანის დასკვნა, რომელიც რეალურად მოიწონა მაშინ ნაცმოძრაობის რეჟიმმა, სადაც საუბარია სწორედ იმაზე, რომ სააკაშვილის რეჟიმმა დაიწყო ომი. ასევე ეს არის ევროსაბჭოს რეზოლუცია, რომელიც დამტკიცდა მაშინ ევროპის საბჭოს მიერ პრაქტიკულად ერთსულოვნად და სადაც საუბარია იმაზე, რომ ფართომასშტაბიანი საომარი მოქმედებები დაიწყო სწორედ სააკაშვილის რეჟიმის მიერ და ასევე ეს არის საქართველოს პრეზიდენტის ბრძანებულება საომარი მდგომარეობის გამოცხადების თაობაზე, სადაც მითითებულია, რომ 8 აგვისტოს შემოვიდა რუსეთი საქართველოში. ხო, ამ დოკუმენტებს ბუნებრივია ვერსად გაექცევიან. ეს დოკუმენტები არის იმის უტყუარი დასტური, რომ მაშინდელმა აგენტურულმა ხელისუფლებამ დაიწყო ომი, რითაც მიაყენა უმძიმესი დარტყმა ჩვენს ეროვნულ ინტერესებს, ჩვენი ქვეყნის ეროვნულ ინტერესებს. ეს არის ღალატი. ფაქტების ქრონოლოგია არის ასახული, მათ შორის ევროსაბჭოს რეზოლუციაში, ტალიანის დასკვნაში, სადაც მითითებულია, რომ 2008 წლის 7 აგვისტოს გახსნა არტილერიული ცეცხლი მაშინდელმა რეჟიმმა ცხინვალზე და მას მეორე დღეს მოხვა საქართველოში რუსული ჯარის შემოსვლა. ხელი ქვენმა პარტიამ, ნახეთ, ქვენმა პარტიამ შესაძლებელია ჩვენ მაგალითად თეორიულად ჩვენ რომ მივიტანოთ შტურმი ცხინვალზე ან სოხუმზე, ხვალ დაიწყება ომი. ხვალ რომ მივიტანოთ ჩვენ შტურმი ცხინვალზე ან სოხუმზე, დაიწყება ომი. ისევე როგორც რეგულარული არმია უკვე იმყოფებოდა საქართველოს ტერიტორიაზე. გუშინ თქვენ მაშინაც, გუშინ თქვენ ერთი წამი. გუშინ თქვენ არმია უკვე ესროდა ქართულ ჯარს, იბომბებოდა ქართული ასე ჯარი. არ იყო. 2008 წლის ყველებს ამბობთ. რაც არის სიმართლე, ის არის ასახული ევროსაბჭოს რეზოლუციაში. სადაც წერია შემდეგი რამ. იყო ესკალაცია, მაგრამ ეს ესკალაცია გადაიზარდა ფართომასშტაბიან საომარ მოქმედებებში, მას შემდეგ, უშინ დამახიჟეთ თქვენ ციტატა, მას შემდეგ რაც გაუფრთხილებლად მაშინდელმა რეჟიმმა მიიტანა შტურმი ცხინვალზე. მე შეგახსენებთ, რომ როდესაც გათენდა 2008 წლის 8 აგვისტო დილიდან მაშინდელი რეჟიმი გვიცხადებდა სიამაყით, რომ ისინი იღებდნენ სოფელ-სოფელზე, დასახლებაზე, მიიწევდნენ წინ ცხინვალისკენ, შესული იყვნენ ცხინვალში, მიიწევდნენ როკის გვირაბისკენ. ეს არ იყო თავდაცვითი ოპერაცია, პირდაპირ გვიცხადებდნენ ისინი, რომ ისინი ახორციელებდნენ კონსტიტუციური წესრიგის აღდგენას და ამისათვის ახორციელებდნენ შეტევით მოქმედებებს. თავდაცვითი როგორ არის? რუსეთი იმყოფებოდა საქართველოს ტერიტორიაზე. თავდაცვითი ომი ეს როგორ არის? საქართველოს მაშინ იყო ხელმოწერილი, ერთ წამით. მაშინ იყო ეს არის თქვენი სათქმელი 17 წლის თავზე ამ ადამიანებს. ღალატი ჩაიდინა, უმძიმესი ღალატი, რასაც 400-ზე მეტი ადამიანი შეეწირა. თქვენმა პარტიამ ჩაიდინა. თქვენმა პარტიამ. თქვენი პარტიის, თქვენი ნახეთ, ზოგადად მე ერთ რამეს გეტყვით, არა, ეს ადამიანები, რა თქმა უნდა, შეეწირნენ სამშობლოს.
და სამშობლოს ინტერესებს, სამშობლოს ეროვნულ ინტერესებს, მაგრამ ჩვენ რომ ჩავიდინოთ ხალხი, ერთ წამით მარტი მაგალითს გეტყვით, ერთ წამით. ძალიან მნიშვნელოვანია აქ ნახეთ თქვენ წერგავთ რომ თავდაცვით ომს არ აწარმოებდა საქართველოს. მაშინ რაც შეეწირნენ ის ადამიანები რომელთა საფლავების წინას გახართ ახლა თქვენ. ნაცობა არის ძალიან მძიმე სცენი. თქვენ გაქვთ ფაქტები. ფაქტი არის, თავარი ფაქტი არის ის, რომ თქვენმა პარტიამ ხელი მოაწერა ევროსაბჭოს რეზოლუციას და თქვენ პარტიასთან ერთად თელმა იურბამ მოაწერა მას ხელი, სადაც საუბარია იმაზე, რომ ომი დაიწყო სააკაშვილის რეჟიმში. ეს არის ფაქტი, დარჩენი არის ნაცობა. დარჩენი არის ნაცობა. ომი ეს არისო. მაშინ რა შეეწირნენ ეს ადამიანები, რომელთა საფლავების წინაც ეს ადამიანები შეეწირნენ თუ არა ეს ადამიანები შეეწირნენ სამშობლოს. ჩვენ რო ხვალ ჩავიდინოთ ღალატი და ხვალ რომ დავიწყოთ ასეთივე ოპერაცია, ავანტურაზე რო წავიდეთ და ხელი რომ მოვაწეროთ დავალებას გარედან. რა თქმა უნდა, აქაც სამხედროები ჩაერთვებიან ომში და ისინი შეეწირებიან სამშობლოს, მაგრამ ეს ჩვენს ღალატს ბუნებრივი არ გაამართლებს. იგივე გააკეთა სააკაშვილის რეჟიმმა. ამიტომ არ აქვს ერთი წამი. ეს ადამიანები გამოდის რომ სამშობლოს მცველები არ არიან. აბა რა არიან, ეგ ითხარით. აი ნაცობა არის, ნახე, ნაცობა. მე წამოწყებული ავანტიურა იყო და რა თქმა უნდა, სამხედრო როდესაც ბრძანებას ასრულებს, ის ეწირება სამშობლოს. ნაცობა ნიშნავს ლოგიკიდან ამოვარდნას. აი, როცა ხარ ნაცი, როცა ხარ ნაცი, საკუთარ ტერიტორიაზე ომის დაწყება არის შესაძლებელი. როგორ არ არის შესაძლებელი? ნახეთ, თქვენ არ გაგიგიათ ტერმინები, ყარაბახის ომი, სამაჩაბლოს ომი, აფხაზეთის ომი, ეს ტერმინები არ გაიგიათ? ანუ შესაძლებელი ყოფილა საკუთარ ტერიტორიაზე ომში ჩართვა, ხო შესაძლებელი ყოფილა. აფხაზეთის ომშიც თქვენ ამბობთ რომ რუსეთს არ ვეჭირდება. ეს სპეციალურად აი ნაცობა არის კატასტროფა რა. აი მართლა კატასტროფა. ლოგიკა საერთოდ არ აქვს ნაცი. ნაცი, აი ნახე. ნაცი რო ხარ, ნაცი რო ხარ, ეს ნიშნავს რომ ან ვერასრულებ ან არასრულებ. ეს არის ნაცობა. მერულობა ვისეთყობა ხო ჩანს? ნახე, თქვენი კივილი ისმის. აქ ისმის. რომითაც ადანაშაულებთ საქართველოს. აქ ისმის თქვენი კივილი. ხო და რატო ნერვიულობთ? ნახე, რე ნერვიულობთ ხო? ხო ნერვიულობთ. რა არის კაცო? სხვის სახელით ნუ ლაპარაკობთ. სხვისი სახით თქვენ პარტიას თქვენ სამარცხვინო პარტიას შეეწირნენ ჯარისკაცები, გმირი ჯარისკაცები, თქვენ სამარცხვინო პარტიას. არა, შენ ტევ პირველი და ფორმულა, ორი, ერთი წამით. რომ 2006 წლიდან საქართველოში შემოჭრა იგეგმებოდა. ივლისის თვეში მიმდინარეობდა აქტიური წვრთნები. განცხადება, ნახეთ. წვრთნებს თუ ის ომისთვის არ ემზადება, თუნდაც საუბარი იყო იმაზე, რომ სცენარებისთვის ემზადებოდნენ. ნახეთ, ერთი წამი. არა, სხვა აქაც ამახინჯებთ, ყველაფერს ამახინჯებთ. თავარი რაც არის, საუბარი იყო იმაზე, რომ მათ ჰქონდათ გამზადებული გეგმა ოპერაციისთვის, რაც აღასრულეს, ხო? ხო, ოპერაციისთვის, მაგრამ ეს ანიშ არა, ნახეთ რაზეა საუბარი. საუბარი იყო ოპერაციაზე, რომელიც უნდა ჩატარებულიყო კონკრეტულ შემთხვევაში. რაც შეეხება თვითონ 2008 წლის მოვლენებს, ხო? მაშინ რაც მოხდა, ეს წერია ტალიანის დასკვნაში, ეს წერია ევროსაბჭოს რეზოლუციაში და ეს წერია თვითონ პრეზიდენტის ბრძანებულებაში, რომელიც საომარი მდგომარეობის გამოცხადებასთან დაკავშირებით გამოიცა. ყველაფერი დანარჩენი არის ნაცობა. ყველაფერი დანარჩენი არის ნაცობა. როგორ გეგადრებათ? რუსეთს აქვს უკანონოდ ოკუპირებული ჩვენი ტერიტორიების 20% და რა თქმა უნდა არაფერი არ ამართლებს რუსეთის ქმედებას. მიკროფონები დავწიოთ. ხვალ რო შევიჭრა ჩვენ ცხინვალში ან სოხუმში, ეს იქნება ჩვენი დანაშაული და ჩვენი ღალატი. რატომ? იმიტომ რომ ეს იქნება ავანტიურა. მხოლოდ გარეთ დაკვეთის შემთხვევაში შეკავება რა შუაშია კაცო? შეკავება რა შუაშია? არ იყო შემოსული. თქვენი პარტია დილიდან აცხადებდა, რომ რუსეთი კარგად იქცეოდა. თქვენი პარტია დილიდან აცხადებდა, რომ მათ ჰქონდათ საომარი მოქმედებები სეპარატისტებთან და რუსეთი იქცეოდა კარგად. ამას აცხადებდა თქვენი პარტია და დანარჩენი ყველაფერი არის ნაცობა. თქვენი პარტია აცხადებდა, მე კი არ ვაცხადებ. თქვენი პარტია აცხადებდა. თქვენი პარტიის წარმომადგენლები, იაკობაშვილი,
ლომეია და სხვები საუბრობდნენ ასეთ რაღაცეებს, რომ ისინი სეპარატისტებთან აწარმოებდნენ საომარ-მოქმედებებს და მადლობას უხდიდნენ რუსეთს. საგარეო საქმეთა სამინისტრო უკაცრავად რა დავიწყე მე აქედან კითხვის დასმა და თუ შეიძლება რა რუსეთის საგარეო საქმეთა სამინისტრო რა შეეხება მიესალმება თქვენს მიერ იმის აღიარებას აი ეს ამ სიტყვას იყენებს რუსეთის საგარეო საქმეთა სამინისტრო თქვენს უკაცრავად რა მე დავიწყე მილიონჯერ ამ კითხვის მარტო პანიკაში ხარ, მოგივიდე, აცადე სხვებსაც აცადე, პანიკაში ხარ. პანიკაში ხარ, მოგედურება. პანიკაში ხარ, ისტერიკაში ხარ. არა, ჯერ ნახეთ, არც ერთ კითხვას, ყველა კითხვაზე გებასხოთ ეს ერთი. მეორე, შემდეგ კითხვაზე, არა, ყველაფერზე გიპასუხეთ, შემდეგ ყველაფერზე. შემდეგ კითხვაზე გიპასუხებთ, შემდეგ კითხვაზე გიპასუხებთ მას შემდეგ, რაც თქვენ შეაფასებთ ევროსაბჭოს რეზოლუციას და მასზე ნაცმოძრაობის ხელმოწერას. ჯერ შეაფასებთ ეს ხალხი და მე გიპასუხებთ. გაჩხება თარიღს. გაჩხება ნაცობა არის კატასტროფა. რაც შეეხება ნაცობა არის კატასტროფა. უბრალოდ ნაცობა და ლოგიკა ერთმანეთთან არ არის თავსებად. ეხლა რაც შეეხება თარიღს, ნახე კიდევ ერთი კატასტროფა, რაც უკავშირდება ნაცობას და ნაცობის ალოგიკურობას. ეს არის თარიღთან დაკავშირებული, ხო? წლების განმავლობაში კიდევ ერთხელ გავიხსენოთ 2009 წელი, 10 წელი, 11, 12 და ამ შემდეგ, ხო? წლების განმავლობაში ეს ადამიანები აღნიშნავდნენ ომის დაწყებას 8 აგვისტოს და 10 წლის თავზე უცბად გადაწყვიტეს, რომ არა 8 აგვისტოს, არამედ 7 აგვისტოს დაწყებულა ომი. 10 წელი არ იცოდნენ, როდის დაიწყო ომი. ეს რას ნიშნავს იცით, რომ უტიფრობა, ნაცობა, ალოგიკურობა, ნაცობა, სირცხვილია ნაცობა და გაემიჯნეთ ნაცმოძრაობას. არ შეიძლება მუშაობდეთ ტევებირუაში და ფორმულაში, იმიტომ რომ ეს ნიშნავს ნაცობას და ეს ნიშნავს სირცხვილს. და მოყავს გერმანიის მაგალითი, რომ შევაფასოთ ეს განცხადება. დავამატებ აი თუ გაკრიტიკებთ იდეოლოგიას გენდერულს, მაშინ სამსახურს დაკარგავ. საქართველოს მაგალითზე რა შეგვიძლია? ომის თემა რომ რეალურად მძიმე მიდგომებია ევროპაში. თქვენ ძალიან ნერვიულობთ რა, იმიტომ რომ თქვენ დაიწყეთ ომი და მაგიდან ნერვიულობთ. როგორ მოახერხეთ თქვენ დაიწყეთ ომი. ამის მიღწევა რომ მარია ზახაროვა გაქებთ, მიესალმებათ. ზახაროვა ყველაზე ბედნიერი იყო 2008 წლის აგვისტოში, როდესაც გააფართოვა, როდესაც თქვენი პარტიის ხალატით გაფართოვდა რუსეთის ტერიტორიული წარმომადგენლობა საქართველოში. მაშინ იყო ბედნიერი ზახაროვა. ნაცობარი გადასტროფა. ნაცობარი სირცხვილი და გადასტროფა. რაც შეეხება გენდერს და აბსოლუტურად მახინჯ იდეოლოგიებს. შენ არ ხარ ერთადერთი ჟურნალისტი. რაც შეეხება გენდერს, თქვენ ბოდიში მაბატიეთ, სწორი შენიშნა. რაც შეეხება გენდერს და მახინჯ იდეოლოგიას, რომელიც გვიდურდება მთელი ევროპის მასშტაბით, რასაც მოაქვს სერიოზული პრობლემები ევროპისთვის და რაც საბოლოო ჯამში მართლა არის დაკავშირებული ადამიანების დევნასთან, მისი არ მიყოლა და ეს შემდეგ, ეს არის სრული კატასტროფა, ხო? ჩვენ ამისგან უნდა დავიცვათ ჩვენი ქვეყანა, ჩვენი საზოგადოება და ამისათვის მივიღეთ შესაბამისი კანონები, მათ შორის ოჯახური ღირებულებებისა და არასოციალურთა დაცვის შესახებ კანონი. ამიტომ ჩვენ აქ გვჭირდება მტკიცე პოზიციის გამოვლენა და პოზიციების დაცვა. ბატონო, შვედეთში ამოქმედდა ახალი კანონი, საჯარო პირზე თავდასხმა ისჯება ჯარიმით ან პატიმრობით შვედეთის მაგალითზე. ნახეთ, გამოხატვის თავისუფლებაზე აქვთ პრეტენზია კონკრეტულ ქვეყნებს და ასეთ რაღაცებს ადგენენ საკუთარი კანონმდებლობით, ხო? ნახეთ სადამდე არის მისული ევროპული ბიუროკრატია, არის სრული კატასტროფა ევროპაში. მე იმედი მაქვს, რომ ევროპაში ეს ტენდენციები შემოbrunდება დადებითი მიმართულებით და მომავალში უკეთ იქნება დაცული, მათ შორის სიტყვის და გამოხატვის თავისუფლება. კითხავთ მოახლოებულ საარჩევნო კამპანიაზე ლელო აკაკის არჩევანს მერაბ სეფაშვილზე დადებს. სულ თუ ალეკო ელისაშვილზე თქვენი შეფასება? ჩვენ არ ვაღიარებთ, რა თქმა უნდა, არც ეგრეთ წოდებულ დამოუკიდებლობას აფხაზეთის და არც ცხინვალის შესაბამისად ამაზე საუბარი ბუნებრივია ვერ იქნება. სინასაბათო მომი დაიწყო საქართველოს და ამიტომ უჩნდებათ ამის მოლოდინი რუსეთში, რომ თქვენ შესაძლოა ავნაბიჯების გადაწყვეტილებას წავიდეთ ბატონო. მარია ზახაროვა აზრი არ აქვს. შემდეგ თავდაპირველად გავრცელდა ინფორმაცია, რომ ალეკო ელისაშვილი იქნება და თუმცა საზოგადოებაში
კაცრი ტონი მოისმინეს მათ. შევაფასოთ პირველ რიგში რა პერსპექტივა აქვს ზოგადადებას და თქვენს ოპონენტებს ადგილობრივ მიკროფონების არჩევანს. ფაქტია, რომ დიდი არჩევანი აქვს რადიკალურ ოპოზიციას და საინტერესო სპექტრში არჩევენ საკუთარ კანდიდატებს. ნუ რა თქმა უნდა, ამ მდგომარეობაში რომ არის ოპოზიცია, ეს ერთხელ ძალიან კარგია, თუმცა მეორე მხრივ ეს ერთგვარად ტრაგიკულ სურათს აჩვენებს. კანდიდატს ვერ არჩევენ საერთოდ და მეტნაკლებად საზოგადოების ღირებულებებთან მიახლოებულ კანდიდატს ვერ არჩევენ. ეს არის დღევანდელი რადიკალური ოპოზიციის მდგომარეობა. ელისაშვილის გადაცემას ითხოვენ რუსები. აპირებთ თუ არა რომ რუსებთან ითანამშრომლოთ ამას? ჩვენ გვაქვს კონსტიტუციური ვალდებულება დავიცვათ ჩვენი მოქალაქეები ყველგან და ყოველთვის განურჩევლად იმისა თუ რა შეხედულება გვაქვს ჩვენი მოქალაქეების მიმართ. ანუ თქვენგან საფრთხე არ ემუქრება ალეკო ელისაშვილს? რა თქმა უნდა, ჩვენს მოქალაქეს დავიცავთ ყველგან და ყოველთვის დანარჩენ ფერი არ გვაინტერესებს. ომზე გითხავთ ისევ ძალიან საინტერესოა და ვერ ამოვჭურეთ რატომღაც ზახაროვა გაქებთ. ალან გაგლოევი ძალიან მიესალმება იმ განცხადებებს, რასაც აკეთებთ. ის ამბობს, რომ თავდაუსხმელობის შეთანხმება უნდა გაფორმდეს ოკუპირებულ ტერიტორიებთან, ეს იქნება ქმედითი ნაბიჯი თქვენგან ახლა. ეს ნიშნავს თუ არა რუსეთის როგორც ოკუპანტის როლის სრულად გაქრობას ამ პროცესიდან და მზად ხართ თუ არა ასეთი შეთანხმების განხილვისთვის? რა თქმა უნდა, არა ვართ მზად და ეს არ არის ჩვენთვის სერიოზული. რაც შეეხება თავდაუსხმელობას, ხო, ჩვენ აცხადებთ ერთ მარტივ რამეს. ერთადერთი გზა ტერიტორიული მთლიანობის აღდგენისკენ ეს არის მშვიდობიანი გზა. ამას ვაცხადებთ და რა თქმა უნდა ვერავითარ სხვა დოკუმენტზე და შეთანხმებაზე დღეს ვერ იქნება საუბარი. ჩვენ კაფეოდ ვაცხადებთ. ჩვენ კაფეოდ ვაცხადებთ, რომ მხოლოდ მშვიდობიანი გზით, თქვენ უდასტევთ მათ განცხადებებს, თქვენ უდასტევთ, არა, თქვენ უდასტევთ მათ განცხადებებს, თქვენც ბევრ რამეს ამბობთ, მაგრამ საინტერესო არ არის. იქ ზახაროვა რაღაცას ამბობს, იქ კუბილიუსი რაღაცას ამბობს. ყველა თავის რამეს, კი, კუბილიუსი მე მგონი უარესიც არის ზახაროვაზე რა. კატასტროფა, კუბილიუსი კატასტროფა. კუბილიუსი პირდაპირ ემტერება ჩვენს ეროვნულ ინტერესებს. ზახაროვაც, ნახეთ, რით მთელი ამ წლების განმავლობაში ქართული ხალხის ტრობის მეტი არაფერი უკეთებია ამ კაცს. კუბილიუსზე ვამბობ კონკრეტულად კუბილიუსს გეუბნებით, რომელიც მტრობს ჩვენს ქვეყანას ამდენი წლის განმავლობაში.